მოგესალმებით. დღეს ვთამაშობთ დამალობანას 1000 დოლარზე. ხუთი მონაწილე გვყავს, ვინც გაიმარჯვებს მიიღებს პრიზს. თქვენ გაქვთ 20 წუთი, რათა დაიმალოთ. მოემზადეთ და დავიწყეთ. მიდით, მიდით, დაიმალეთ. დიანა, იმალებდი? ჯანდაბა, რა ცოტაა, 20 წუთი. სად აპირებ დამალვას? მე ჩემთან ერთად არ წამოვალ. ვიცი. კარგი, იქით წავალ. მეც. ჯაკ, წამოდი დავიმალოთ. არ ვიცი სად დავიმალოთ. მეც არ ვიცი. საინტერესოა, სად ჯობია დამალვა? ეს ვინ არის ჩემთან ერთად? აა, ჩაკი ყოფილა. მაშა ასე ყველა სახლის გარეთ გამოქცეულა. სად დავიმალო? ალბათ სახლში დამალვა ყველაზე კარგი იქნება. მე ვფიქრობ, რომ აი დიანაც მოსულა. ალისა, სად აპირებ დამალვას? ალბათ სახლში დავიმალები. მეც ასე ვფიქრობ. საინტერესოა. ლუნა სად წავიდა? შენ უკვე იმალები? არა, ჯერ არა. არსად დასამალი არ გვაქვს. არანაირი იდეა. მაშა ასე. მე მგონი სახლში ყველაზე კარგია. ყველა ჩემთან ერთად წამოვიდა. შემოვედით. ვფიქრობ, მეორე სართულზე დამალვა კარგი იდეაა. არ ვიცი, ლუნა, სად შეიძლება იყოს დამალვა კარგი? მეორე თუ პირველი სართული? საინტერესოა, პირველს ვისი პოვნიან? დაგვიწერეთ კომენტარებში, ვის ფიქრობთ, პირველს ვისი პოვნიან? აბა, სად წავიდე? ო, ჩაკი ვიპოვე. გასულია ჯერ მხოლოდ 5 წუთი და ჩვენ ველოდებით, როდესაც ყველა დაიმალება. ამოკა ხელი დამიქნიე. სანამ ისინი იმალებიან, ვკითხავთ, გადავიღოთ ესეთი დამალობანას ვიდეოები? თუ კი, კომენტარებში დაგვიწერეთ. ისეთი მშიერი ვარ, თამაშამდე რამე უნდა მეჭამა. სად ჯობია დამალვა? აქ ნამდვილად არა. სად აპირებ დამალვას? ალბათ ფარდის უკან. მანდ ეგრევე გიპოვიან. არა მგონია. კარგი, მე წავედი ფარდის უკან. ბიჭები ჩხუბობენ, ვინ დაიმალება ფარდის უკან. მაშ ასე. მე ყველაფერი შემოვიარე უკვე. იქნებ ღუმელში დავიმალო. პატარა ვარ, შევეტევი. აი ვიპოვე ყველაზე არამიმზიდველი ადგილი. აი, შეუმჩნეველი ვარ. ეზოს გარშემო დავსეირნობთ. არადა შევიხედებით ეხლა. ოი! ფარდის უკან საუკეთესო ადგილი ვიპოვე. ისე მოვიქცევი, თითქოს ეს არ დამინახია. მაშ ასე. ჩვენ ვარ აქედან. ჩაკ, ის არ ჩანს, ხო? პრინციპში არ ჩანს. ჩაკ, იქნებ ქუჩაში დაიმალო. ხო, იქნებ ქუჩაში გავხვიდე. აქ ძალიან ბევრნი ვართ უკვე. ქუჩაში სად? ძაღლის სახლში. რას ფიქრობ, პრიზს ვინ მიიღებს? წარმოდგენა არ მაქვს შენ? აზრზე არ ვარ, სამწუხაროა რომ მე არ ვიქნები. იქნებ აქ დავიმალო. აა, დაკეტილია. ვიღაცას შემოსვლა უნდა. კარი მიჭირავს. აქ მარტო უნდა დავიმალო. მთავარია ისე არ აღმოჩნდეს, რომ საბოლოოდ ვერავინ მიპოვოს. სახლში უამრავი ადგილია დასამალად. მარტო ვერ შევძლებ ყველა რომ ვიპოვო. ამიტომაც ამელკამ დახმარებისთვის მომმართა, ჩვენ ერთად ვიპოვით მათ. საინტერესოა ვინ დაიმალა ყველაზე სულელურ ადგილას. ძაღლის სახლში დავიმალე, აქ ვერავინ მიპოვის. სად შეიძლება დავიმალო? ამელკას საწოლის ქვეშ ვარ, აქ ძალიან კომფორტულია. აი ასე, ეს ერთ-ერთი ვარიანტია. მანქანა ღიაა. გამიმართლა. აქ იმდენი ადგილია დასამალად. თან რამეს გადავიფარებ. ფარდა არ უნდა ამერჩე, აქ მალე მიპოვიან. კიბეების ქვემოთ საკუჭნაოა. მთავარია მშვიდად ვიჯდე და ყველაფერი კარგად იქნება. მონაწილეების საყურადღებოდ მხოლოდ ერთი წუთი დაგრჩათ. შეგიძლიათ მიიღოთ 1000 დოლარი ან არაფერი. ერთი წუთი დაგვრჩა. წარმატებები მისურვეთ. აქ ბევრჯერ ვარ ნამყოფი, ამიტომ ყველა დასამალი ადგილი ვიცი. დარჩა 30 წამი. 30 წამი არც ისე გვიანია, იქნებ შევცვალოთ დასამალი ადგილი. როგორც ჩანს, ამელკამ ახლახან თქვა, რომ 30 წამი დარჩა. მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო ადგილი ავირჩიე. აქ მომწონს. ამიტომ არ ვაპირებ ადგილის შეცვლას. კიბეების ქვეშ დავიმალები. თუ კი მიპოვიან, ეგრევე მეორე სართულზე ავალ. ასე რომ ვფიქრობ, ეს საუკეთესო ადგილია. დრო ამოიწურა, მოსაძებნად მოვდივართ. სად მოვძებნოთ? საუკეთესო სტრატეგია არის ჯერ პირველი სართული დავათვალიეროთ, შემდეგ კი მეორე სართულზე ავიდეთ. ეს იქნებოდა შესანიშნავი სამალავი ადგილი. შენ აქ დაიმალებოდი? მეც რომ სხვებთან ერთად ვთამაშობდე კი. წამოდი გავაგრძელოთ. მოდი აქ შევიხედოთ. აქ არავინაა, გავაგრძელოთ. როგორც ჩანს, მათი ხმა მესმის. ეხლა რომ შემოიხედონ, არ ვიცი რა უნდა ვქნა. როგორც ჩანს, პირველ სართულს ათვალიერებენ. რა გავაკეთო? ნუ, აქ არავინაა. მგონი აქ კარგი ადგილია. ვინც არ უნდა იყო. წასულია შენი საქმე. არც აქ არ არის არავინ. არადა ისეთი კარგი ადგილია დასამალად. ამელკა შეხედე. ეს არის ფილი. ჯანდაბა მიპოვეს. ფილი მიპოვე. წააგე. წამოდი ციხეში წაგიყვანო. ჯანდაბა. აქ დაჯექი. პირველი ვარ? ხო, პირველი შენ გიპოვეთ. რა უიღბლობაა? ყველას გატყობინებთ, ჩვენ პირველი მონაწილე ვიპოვეთ და ეს არის ფილი. მე ვფიქრობდი, რომ იქ დამალვა ცუდი იდეა იყო. ერთი ნაპოვნია, დაგვრჩა ოთხი. მოვდივართ თქვენს მოსაძებნად. პირველი სართული სულ დავათვალიერეთ, ეხლა მეორე სართულის დროა. აჰა, გამოგიჭირე? ეს ვინ მოიგონა? როგორც ჩანს გაგეხუმრნენ. მათ ფეხებს ვხედავ, ისინი ძალიან ახლოს არიან. ვფიქრობ, ამ ოთახში არავინაა. ხო, არავინაა, წავედით აქედან. წამოდი. ისინი წავიდნენ, მეგონა რომ ჩემი საქმე წასული იყო. მათ ქუჩაში დამალვაც შეეძლოთ, ამიტომ ჩვენ გარეთაც გამოვედით მათ მოსაძებნად. ამელკა და გიტი აქ ეძებენ, იმედია ვერ მიპოვიან. პრინციპში, გადასაფარებელი გადავიბარე. ალბათ ვერ შემამჩნევენ. აქ არც ისე ბევრი ადგილია დასამალად. დარწმუნებული ვარ, აი აქ ვიღაც იმალება. არავინაა. არც აქ. არც აქ. არსად არავინაა. ოღონდ არ შემამჩნიონ, ოღონდ არ შემამჩნიონ. აქ გიტი დადიოდა, როგორც ჩანს გამიმართლა. მან შანსი აქ არავინაა. ბავშვებო, ისინი უკვე აქ არიან. აჰა, გამოგიჭირე, კიტი, მოდი აქ. ო, ეს რა ლეკვი გვყავს. აბა დაიყეფე. ჰა, სასაცილოა რა. ჩაკ, იჯექი, არ ადგე. მოდი ამას გადაგიგდებ, შენ კი მომიტანე. არც იოცნებოდ. ყურადღება მონაწილეებო, ვიპოვეთ მეორე მონაწილეს. წამოდი ციხეში წაგიყვანოთ. ოუ, ფილ, მეგობარი მოგიყვანეთ. სად იმალებოდი? ძაღლის სახლში. სად? ძაღლის სახლში, ჯანდაბა. გასაგებია რომ შენ პირველი გიპოვეს. ო, მართლა ცუდი იდეა იყო. მაშ ასე, ჩვენ უკვე ორი მონაწილე ვიპოვეთ და ორივე ბიჭია. ისევ დამალულია სამი გოგო, საიდანაც ერთი გაიმარჯვებს და მიიღებს პრიზს. ამელკა, რას ფიქრობ, სად არიან ისინი? თითქოს ყველგან მოვძებნეთ, თავიდან მოვძებნეთ ყველაფერი. კარგი, წამოდი ისევ პირველი სართული დავათვალიეროთ. წარმატებები. ვინმე გამოდით? კარადაში ვნახავ. აქ არავინაა.. კიბის ქვეშ ნახე? მაშ ასე მე კიბის ქვეშ ნახე? როგორც ჩანს ისინი აქ მოდიან. არა, არ მინახავს. იქ დამალვა მოსახერხებელია. მიდი ნახე. აქედან უნდა გავიგზე, სანამ მიპოვეს. ფუჰ, იმედია არ დავუნახივარ. რაღაც მეჩვენება, რომ ვიღაც ზემოთ გაიქცა. ეს კარი გაღებულია. აქ რაღაც მოხდა ნამდვილად. ის ახლა მეორე სართულზე იქნება. წამოდი. კარადაში დავიმალე. იქნებ გავიყოთ. არა, უნდა მოვძებნოთ ერთად. მისაღები დავათვალიეროთ. წამოდი. კარი ღიაა, ის ნამდვილად აქაა. ისე გაიქცა, რომ კარის დაკეტვაც დაავიწყდა. იქნებ კარადაში იმალება. კარგი, მოდი ვნახოთ. ვიპოვეთ, ვიპოვეთ! და ვინ გვყავს აქ? ეს ხომ ალისაა? სამწუხაროა, მოგება მინდოდა. უკვე ვეღარ მოიგებ. წამოდი ციხეში წაგიყვანთ. ციხეში? არა. დიახ, დიახ, წამოდი. კიდევ ერთი მოგიყვანეთ. ადგილი ყველას გვეყოფა, მოდი. სად იმალებოდი? თავიდან კიბის ქვეშ, შემდეგ კი კარადაში. ცუდი არ არის, ეს კი ძაღლის სახლში. მართლა? ვფიქრობ, ეს კარგი სამალავია. მაშ ასე დაგვრჩა ორი მონაწილე და ორი ფინალისტი. ვისაც პირველი ვიპოვეთ, ის წააგებს. მეორე კი მიიღებს $1000. დარჩენილია ლუნა და დიანა. ამილკა, რას ფიქრობ, რომელი გაიმარჯვებს? არც კი ვიცი, ან დიანა, ან ლუნა. არა, დიანა ალბათ. იქნებ სონი დავდოთ. ჩაწიე ხელი, არანაირი ფსონი. დღეს მხოლოდ ერთი გამარჯვებული გვეყოლება. წავედით, მოვძებნოთ. მაშ ასე ორი მონაწილე დარჩა. მოვდივართ თქვენს მოსაძებნად. წავედით. აი ასე, მეც მიპოვეს. კიბის ქვეშ ვიყავი, შემდეგ გავიქეცი, მაგრამ არ მიშველა. აქვეა ფილიც და ჩაკიც. იცით ისინი სად იმალებოდნენ? ჩაკ? ძაღლის სახლში. ფილი კი ფარდის უკან, როგორც ვიფიქრე. მშვენიერი ადგილი მქონდა, მე რას ამბობ? ყეფა ისწავლე? აბა თქვი, აუ, აუ. მისგან ისწავლე? კი. ეხლა კი ველოდებით ვის იპოვიან, დიანას თუ ლუნას, როგორ ფიქრობთ, ვინ გაიმარჯვებს? კომენტარებში დაგვიწერეთ. მაგარია, გამარჯვების შანსი მაქვს. საინტერესოა, ჩემს წინააღმდეგ ვინ არის? $1000 მალე ჩემი გახდება. გთავაზობ აუზთან მოვძებნოთ, ჩვენ იქ ჯერ არ მოგვიძებნია. მშვენიერი იდეაა, წამოდი. ვფიქრობ, აქ ვიღაც არის. მაშ ასე. არავინაა. პადვალში არ გვინახავს არაფერი. წამოდი. აუ, არის აქ ვინმე? ეხლა ვიღაც გადმოხტება სიბნელიდან. არავინაა, წავედით. მოიცადე, მანქანის ქვემოთ ნახე? არა, მხოლოდ მანქანაში შევიხედე. არავინაა. უყურადღებო, კიდე გადამარჩინა. კარგი იდეა მაქვს, წამოდი, ციხეში დავბრუნდეთ. რატომ? ეხლა ხანს იქ ვიყავით. წავიდეთ და ნახავ. კარგი. ეი, ბავშვებო, იქნებ რაიმე მინიშნება მოგცეთ? არა, არ გეტყვით. არაფერი ვიცი. მიდით, მხოლოდ ერთი მინიშნება, პირველი სართული თუ მეორე? აზრზე არ ვარ. პირველი? არ ვიცით. მეორე? ოჰო, დაინახე, მას გაეღიმა, ნამდვილად მეორე სართულია. ვიღაც ნამდვილად მეორე სართულზე იმალება წავედით, მალე ვიპოვით. ეს სამართლიანია? აქ ვინც არ უნდა იმალებოდეს, ჩვენ მაინც გიპოვით. სარკის უკან ნახე, ფარდის უკან ფილის საყვარელი ადგილი. რატომ დაბრუნდნენ? ნუ თუ მიხვდნენ სადაც ვარ. სად უნდა დამალულიყვნენ? ოღონდ ქვემოთ არ ჩამოიხედო, ოღონდ ქვემოთ არა. ვიპოვე! ვინ არის? ეს დიანაა. დამეხმარე, გამოვათრიოთ. ო არა, ჩემი ფული. შენ წააგე. ანუ პრიზს მეორე მონაწილე მიიღებს. ერთადერთი ვინც ჩვენ ვერ ვიპოვეთ, ეს არის ლუნა. ლუნა? ხო, სხვათა შორის, იცი სად არის? ლუნა, გამოდი, შენ გაიმარჯვე. არ მჯერა, ალბათ მატყუებენ რომ გამოვიდე. ლუნა, გამოდი, შენ პრიზი გელოდება. როგორც ჩანს, მისი მოძებნა მოგვიწევს. წამოდით. ლუნა, თუ არ გამოხვალ, შენს პრინც დიანას გადავცემთ. აუ, ლუნა, იჯექი რა, სადაც იხარ. აი, სად არის ის? რა, ამ მანქანაში? კიტი, შენ ხომ თქვი რომ იქ ნახე? მე შევამოწმე, მაგრამ ვერ დავინახე. ლუნა, სამალავი შეიცვალე? არა, მთელი ეს დრო მანქანაში ვიჯექი, თქვენ ჩამიარეთ, ჩამომიარეთ, მაგრამ ვერ დამინახეთ. საოცარია. ილოცავ, შენ დაიმსახურე შენი პრიზი. ბავშვებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. ჩვენ კი კიდევ ვითამაშებთ. ყველას გემშვიდობებით.